ვერცხლისფერი მზე. Სწორედ ასე ქვია ნიკოლოზ რაჭოლის კომპოზიციას, რომელიც საქართველოში პირველად ოპერისა და ბალეტის თეატრში მისივე დაბადების დღეზე შესრულდა. ნაწარმოები საქართველოს ეროვნულმა სიმფონიურმა ორკესტრმა კახის სოლომნიშვილის დირიჟორობით შეასრულა, რომელსაც მსოფლიოს არაერთ მაესტროსთან ერთად საკმაოდ წარმატებულად უთანამშრომლია. ასევე კონცერტზე იგორ სტრავინსკის ნაწარმოები კურთხეული გაზაფხული შესრულდა, რომელიც მეოცე საუკუნის მუსიკის გზამკვლევი გახდა. რა თქმა უნდა, თბილისში ყოველთვის ვღელავ, როდესაც ჩემი მუსიკა იკრება ან ჩემი ორკესტრი უკრავს. ეს ღელვა არის დაკავშირებული იმასთან, რომ შენი მშობლიური საზოგადოება მოდის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ წარმატებას აღწევს ორკესტრი ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და სულ ცოტა ხნის წინ ეს დაამტკიცა ორკესტრმა ჰამბურგის გრანდიოზული კონცერტით. მაგრამ აქაც თბილისშიც, ნუ დღეს იგორ სტრავინსკის კურთხეული გაზაფხული იმ დონეზე დაუკრეს, რომ მე ვარ ამაყი როგორც ხელმძღვანელი, ამაყი იმის გამო, რომ უკვე ჩემ ქვეყანაში არის ესეთი წყინვალი ახალგაზრდა დირიჟორი კახი სოლომნიშვილი და ასეთი არაჩვეულებრივი მუსიკოსებისაგან შემდგარი ეროვნული ორკესტრი. ძალიან დიდი წარმატება ხვდა წილად გერმანიაში და აქაც ქართულ მასმენელმა დღეს პირველად მოისმინა და ძალიან შეიყვარა. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ევაციებზე შეეტყო, რომ ძალიან მოეწონა მასმენელს. ულოცავ ნიკოლოზ რაჭველს პირველ რიგში ესეთი დიდი წარმატება, ასეთი დიდი წარმატებას და ნუ მეორე განყოფილებაში სტრავინსკის კურთხეული გაზაფხული. მე ვფიქრობ, რომ ამ ორკესტრმა დღეს თავის სიტყვა თქვა. ნიკოლოზ რაჭველის ნაწარმოების ვერცხლისფერი მზის პრემიერა ერთი თვის წინ ჰამბურგის დიდ სცენაზე ელფ ფილარმონიაში შედგა, სადაც უცხოელი მსმენელის მხრიდან დიდი აღფრთოვანება დაიმსახურა. თუმცა, როგორც თავად დირიჟორმა აღნიშნა, ქართველი მსმენელისთვის ოპერისა და ბალეტის დიდ სცენაზე პირველად შეთავაზებული მისი ახალი ნაწარმოები The Silver Sun ნატვრის აღდენის დღე იყო და ამავდროულად საპასუხისმგებლოც. ერთ-ერთი უბედნიერესი დღე. მე კარგად მახსოვს სტრავინსკის კურთხეული გაზაფხული, გაზაფხულის პირველი შესრულება თბილისში. მაშინ დირიჟორობდა განუმეორებელი ჯანსო კახიძე. მაგრამ სამწუხაროდ მაშინ ორკესტრი არ იყო ისეთ დონეზე, როგორი დონეც დღეს გამოამჟღავნა ამ ორკესტრმა. და მიმაჩნია, რომ აი დღევანდელი შესრულებით ჩვენი ორკესტრი არ ჩამოუვარდება ევროპის, შეერთებული შტატების, ავსტრალიის საუკეთესო ორკესტრებს და ამავე დროს მინდა ნიკას მიულოცო ახალი ნაწარმოების პრემიერა. ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი სევდით, ძალიან დიდი ტკივილით და ბევრი პრობლემით დაწერილი. ეს არის ნიკა მემანიშვილი. ეს არის მისი ეხლანდელი მდგომარეობა და არის არაჩვეულებრივად საინტერესო ნაწარმოები. ეს არის ავანგარდული რაღაც კლასიკური ნიმუშის გენიალური მაგალითი, ასე ვფიქრობ. ნიკა არის მართლა გამორჩეული ქვეყანაში, ასე ვიტყოდი, ყველაზე მუსიკოსი, დირიჟორი, ინტერპრეტატორი და გენიალური მუსიკოსი ნამდვილად. ეს ნაწარმოები იყო ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო, რაც მოვისმინე ბოლო პერიოდის განმავლობაში. ძალიან შთამბეჭდავი, ძალიან ემოციური საღამო იყო ეს კონცერტი. ულამაზესი ნაწარმოები ნიკასი, ნიკა რაჭველის, რომელიც იყო მართლა ძალიან დიდი ემოციების შეხლის აპოთეოზი იყო. სარგებლობ შემთხვევით და დღეს, რადგან ნიკას დაბადების დღეა, თან მისი ნაწარმოები შესრულდა. ძალიან საინტერესო, ვფიქრობ, ძალიან ბევრის მთქმელი და მინდა რომ ნიკამ გააგრძელოს თავისი მოღვაწეობა არა მარტო როგორც დირიჟორმა, საინტერესო ავტორია და მე ვფიქრობ რომ არ უნდა გაჩერდეს ამ ეტაპზე და კიდევ უნდა ქმნას ბევრი. მით უფრო რომ ხელს უწყობს მისი არაჩვეულებრივი ორკესტრი, რომელიც თანმდევია ყველა მისი წარმატების. შეგახსენებთ, რომ ნიკოლოზ რაჭველის ახალი ნაწარმოები ვერცხლისფერი მზე საქართველოში პირველად შესრულდა. ასევე კონცერტზე მსმენელმა იგორ სტრავინსკის ნაწარმოები კურთხეული გაზაფხული მოისმინა, რომელიც მეოცე საუკუნის მუსიკის გზამკვლევი გახდა.